ברוך השם. רמה גריה, רמה גרי מאסריך, רמה גרי חנתיה, המודיה כדאג'קי מודי. איסי צעקה מוכרס, שני רכויה, ליקונה. אבא רגור חרץ, קוקה סלמי. תס בולו דריחות כאילו מוגזאו רוביס. מודי מודי, איך את ואת חוק הרפלבי, הרפלבי. פה ארתי צעמית, איי. כמה תשובה? אני ליקונה רגור חרץ. მაი მე ძან ბატებიცი ემოციები დატვირთული ყველანაირად აჟიტირებული პირდაპირში გემები არის საოცარი თელი თავის ინტერიერით ამდენი დარბაზი ესეთი მაღალი დონის ყובה მომსახურება არ ვიცი გემებს ალბათ ჩემ მე როგორ უნდა შევაფასო არ ვიცი საერთოდ მე ვფიქრობ თვითონ უნდა წავიდეს ადამიანი და დააგემოვნოს ესეთი დასვენება, რომ მე გამოიტანოს აზრი, იმიტომ რომ ხოჩა პროფესიონალი და მაგარია მართლა. ამ კრუიზიდან რომ ჩავალ თბილისში, საქართველოსში, აუცილებლად ჩაბუჯდები ჩემს პლატფორმას და დავიწყებ შემდეგი კრუიზის შერჩევას. იმიტომ რომ შენ უკვე დაგჭა კიდე ფული, ხო? მე როგორც ვიცი, კიდე დაგჭა ფული. კი, დარჩენილი მაქვს და ну ай ძალიან მაღალი დონის დასვენება არის ძალიან და ამ გემებს რომ თავი დავანებოთ ათვალიერებ ამ ერთი კვირის განმავლობაში მე მგონი 5 ქალაქი მოვინახული აქედან 4 თუ არ ვთქვი 4 5 ქალაქი იტალიის და ერთი დამატებით საფრანგეთის მარსელი საკმაოდ დიდი დრო იძლევა იმისთვის რომ გემი შედის დილას ესე 8-9 საათზე უკვე პორტში არის და ჩადიხარ გემიდან და სადღაც 6-7 საათამდე გაძლევენ საშუალებას რომ ათვალიერო ქალაქები. და აი ძალიან საინტერესოა და ძალიან ბევრ ემოციას იგროვებ. და ნუ მე გემზე ვთქვა, ამოდიხარ, ხა რამდენჯერაც ჩავედი ქალაქებში და ათვალიერე, სადღაც 6-4 საათზე უკვე ამოვედი და იმდენად მოშიებული ხარ, მე ხვდება ესენ რაოდენობის უმაგრესი საჭმელი და ნუ აი ყველანაირი კომფორტი გაქვს, ყველანაირი. ასაცერში აღარ ეტევა და ეხლა რა უნდა ქნას არ ვიცი. სპორტდარბაზიც არის სხვათაშორის. სპორტდარბაზი ერთი დღე ქონდა ზღვის, რადგან ერთი ქალაქი ამოიღეს და ერთი დღე იყო მთლიანად ზღვის დღე და ნუ შეძლებს დაგვარად შევარდი სპორტდარბაზში და წავივარჯიშე. ანუ ყველანაირ კომფორტს გიქმნიან, ყველანაირ. საღამოს აბსოლუტურად ძალიან ბევრი სხვადასხვა დარბაზები და ლაუნჯები არის. და აი არც ერთი ყველგან არის სხვადასხვა მუსიკა უკრავს ყველგან ნებისმიერი ასაკის ადამიანისთვის ეს გემები ყოველ შემთხვევაში ნებისმიერ ასაკზე არის გათვლილი მორგებულია აი გემოვნების შესაბამისად ზოგან ჯაზს უკრავენ ზოგან რაღაც კლუბურ მუსიკას შენი ასაკიდან გამომდინარე და შენი ინტერესებიდან გამომდინარე სადაც ესე ვთქვათ გაგისწორდები იქ შეხვალ და გაჩერდები და აი ყველანაირი კომფორტი არის. ერთ სივრცეში არის ყველანაირი კომფორტი და ეს არის ჩვეულებრივი დიდი რეზორტი, რომელიც წყალზე გადაადგილდება და მოძრაობს. და საშუალებას გაძლევენ, რომ დაათვალიერო ძალიან ბევრი ქვეყანა და ქალაქი. ძალიან მაგარი დასვენება ყოფილა, კრუიზო დასვენება, ხო? და ძალიან მაღალი დონის, ძალიან. კი. თქვენი თავისი აი ამ რამაინტერესებს ბოდიშ გაგაწყვეტინე, რა მაინტერესებს ბევრი გეკითხება ხოლმე, ანუ არიან სკეპტიკოსებიც, რომ აი მაგალითად ერთი დღეო არ არის საკმარისო ჩახვიდა და დაათვარიალო. შენის აზრით ეხა აი დილით რო გაჩერდება და საღამოს გემზე ადიხარ, ყოფნის თუ არა იმისთვის, რომ აი ქალაქის ღირსშესანიშნაობები დაათვარიალო? იცი რა არის, ძირითადად გემი შედის საპორტო ქალაქებში. საპორტო ქალაქი რომ დაათვალიერო, სრულიად საკმარისია. მაგრამ აი მაგალითად დღეს ახლა ჩივიტა ვეკიაში რომ შემოვიდა, ძირითადი ტურები იყო რომისკენ მიმართული, იმიტომ რომ ამ ქალაქში, ამ საპორტო ქალაქში იმდენი თანახაობა არ არის. შესაბამისად, ყველა მიდის რომისკენ. ხო და იცი რა არის, ახლა რომისთვის ისეც რომ ჩახვიდე, საკურთო მოგზაურობის გარეშე, რომის დათვალიერებისთვის ერთი დღე არ არის საკმარისი. ყველა ვარიანტში ერთი სამი დღე მაინც უნდა, ჯერ მარტო ვატიკანში ერთი დღე უნდა ვატიკანის დათვალიერებას, ხო? ესეთ ქალაქებს თუ ავიღებთ, რა თქმა უნდა, არ არის საკმარისი, მაგრამ საკრუიზო დასვენების დროს გემები, რომელ საპორტო ქალაქებში ჩედის,
იქ ფიქრობ სულიად საკმარისია. სხვათა შორის წინა საპორტო ქალაქი იყო, თუ სწორად მახსოვს, ტარანტო, თუ სწორად ვამბობ. ტარანტოში ჩვენთვის ქართველი ჯგუფისთვის საინტერესო ადგილები იმდენად არ იყო და გადავედით მატარებლით, იქვე იყო სტეიშენ, როგორ არის ქართულად? სადგური, იქვე იყო სადგური და სადგურით მატარებლის ბილეთები ავიღეთ ჩქაროსნულით, 15 ევრო ღირდა ერთი გზა, უკანა გზა ღირდა 9 ევრო, ზუსტად აი ფასებით. გადავედით ბარში, სადაც წმინდა ნიკოლოზის ტაძარი მოვინახულეთ, მოვილოცეთ, ჩვენთვის რაც იყო საინტერესო და მე უკვე უკანაც დავუბრუნდით. ბარი ძალიან ლამაზია. კი, დავათვალიერეთ ბარი, დათვალიერებას მოვასწარით, მე დავბრუნდით უკან და ამობზანდით უკვე გემზე. აი, ყველანაირად მორგებულია, რა ვიცი, თორე ხა თუ ესე ვისაუბრეთ, ვიღაც თუ შეიძლება უფრო მეტი დრო იყოს საჭირო თუნდაც იმ საპორტო ქალაქში, მაგრამ ხა ვფიქრობ მარსელში, საპორტო ქალაქებში სრულიად საკმარისია. კი, მაც. Ну, ვის რა ინტერესებს, იმაზეა საუბარი, ვის რა ინტერესებს? ხო, ну თქვენთვის შეიძლება ერთისე არ უნდა ვატიკანს. ვიღაცისთვის საერთოდ ფეხის დადგმა არის მიწაზე, დაჩექინება და ასვლა გემზე. გააჩნია ვის რა ინტერესი აქვს. ყველანაირად არის მორგებული ეს მდგავსზე. როგორც საერთოდ დარჩადის კი, იმიტომ რომ იმდენად ბევრი გასართობი არის თვითონ გემზეც, რო ჩერდება გემი, აი ბოლო სართულზე, რომელიც გადახსნილი არის, იმდენად ბევრი აუზები არის, იმდენი გასართობია, რომ ზოგი საერთოდ არ ჩადის. ასე რომ თქვენი გადა მე მაგალითად არ ჩავსულა დღეს გავედი მარტო. იმიტომ რომ აი აქ ძალიან ბევრი რამე მაინტერესებდა გემზე რომ ენახა. აა ძალიან ბევრი დათვარიელებდით. ერთ კვირიან ტურში ვერც მოასწრე დათვარიელებას. აი ერთი შეკითხვა არის, რამდენი სართული არისო გემი და წყლის ქვეშ თუ არის სართული, რომ ქვევიდან ნახო ზღვა. აა წყლის ქვევით მე ვიცი რომ არის მხოლოდ პერსონა ალის, ანუ ისიც არა რომ წლის ქვევით იყოს, იქ არის ნუ სათავსოები, ასე ვთქვათ, და ეს მოწყობილობები გემის დაბალ სართულებზე არის პერსონალის ოთახები, სადაც მრგვალი ილუმინატორებია და წყალთან ახლოს არის, ანუ წლის ქვეშ ოთახები არ არის, საცხოვრებელი ოთახები არ არის. აი დაბალ სართულებზე ცხოვრობენ პერსონალია და ეს ვიცი რომ ილუმინატორიანი ფანჯრები აქვს, სადაც ნუ შეიძლება ეს ტალღების ყევა ჩანდეს, მაგრამ ისე რომ ფლატ წლის ქვეშ იყვნენ არა. მე დავამატებ ნათია, წლის ქვეშო კითხვა თუ ასეთი დასმული სტამბულში გაიხსნა ახალი პორტი, სოფლიოში უკვე პირველი ფავორიტი იყო ამერიკაში, ფლორიდაში, მაიამში, დიახ, მაგრამ ეხლა ბევრად წინ უსწრებს სტამბულის გალადაპორტი, რომელიც გემი რომ შედის იქედან, ესე იგი სტამბულში შემავალი გემი 16 მეტრის სიმაღლეზე ტურისტები გამოდიან ზღვის სადღაცა ზღვაში წყლის ქვეშ არიან, ასე რომ ვთქვათ, ну ალბათ იგი ილუმინატორია თუ რა არის. სანახაობრივად თურმე ძალიან მაგარი ყოფილა. ჩვენთვის ძალიან ხელმისაწვდომია ყოველ შემთხვევაში საქართველოს მაცხოვრებლებისათვის, ასე რომ მაგასაც დავაგემოვნებთ ჩვენი კლუბიდან, რომელიც უკვე ვიცით, რომ 7 დღიანი ტურებიც არის, 14 დღიანი ტურებიც არის. რამდენად კარგი კრუიზია. Sea View. No, MSC Sea View. ხო, აი ეს, კი, კარგი კრუიზია, კარგი გემია, ხო. ახალი ლაინერია. ხო, ახალია, მაგრამ მას ბევრად სხვებიც ჯობია, გრანდიოსა, სპლენდიდა, ჩვენ სპლენდიდაზე ვარ, არ არის ისეთი ახალი. ბელისიმა 2019-ში გამოვიდა, გრანდიოსაც 2019-ში. World Europa. დიახ, დიახ, World Europa. აი 21. ხო და World Europa 22 სართულიანია, 22 გემბანიანია. პირადად მე მაქვს დაჯავშნილი 2023 წლის აგვისტოში, ჩემს ოჯახთან ერთად. ძალიან მაგარი, რომ ჯერ კიდევ ხო ზღვაში ჯერ არ ჩაუშვიეთ, აი ახლა ამბობენ აპრილის თვეშია და ვნახოთ. Sophie Loreni არისო, ისევ და ისევ ნათლია ემისის კრუიზული გემ, ხო ნათლი დედა, ასე რომ ვთქვა, ასე რომ შეგვეკითხეთ ყველა სიამოვნებით, გიპასუხებთ, ცუდი გემი როგორ ემისი, მე მიყვარს საერთოდ ემისის ფანატი ვარ მე აი ამ კომპანიის და რატომ მე ვიტყვი, იმიტომ რომ ძალიან ფასები არის
შესაბამის, აი კარგი ფასებია გემრიელი, რომელიც ყველა შეუძლია მისცეს უფლება და შეიძინოს ესა თუ ისტური ნებისმიერი შაშანწინ მე იმისი ბელისიმათი ვიყავი ახლა სპლენდიდათი და მე ვორდ ევროპით წავალ და ხა თუ კიდე გამოჩნდა კაი ახალი გემი ემისიზე ალბათ კიდე დავჯავშნი სხვა გემებიც არის 300-ზე მეტი კრუიზული გემი ყავს 5000-ზე მეტი მიმართულების კრუიზული ტური და ჩვენი კლუბიდან შეიძლება საბიტუმო ფასად შეძენა კრუიზული ტურების 2 წლით ადრე 2022 2023 2024 წლის ნახევარი ჩვენს ბუკინგში დევს. რას ნიშნავს ეს? ეს იგი საბიტუმო ფასში შემოაქვს ჩვენს კრუიზულ კომპანიას და ჩვენ ჩვენი ბუკინგი გვაქვს. და ვიზენთ პირდაპირ გემის მფლობელებისაგან. ასე რომ მსოფლიოში არავინ არ შემოგთავაზებთ ეს სრული პასუხისგებლობით ძალიან აი ეს ისეთი რომ თქვენ შეიძლება არც დაიჯეროთ. ერთკვირიანი ტური გააჩნია როდის რომელ სეზონს ირჩევთ, მაგრამ დაახლოებით გეტყვით $500, 470-იც არის ორ ადამიანზე. აი ხომ არარეალურია, ხო? აი არის, მაგრამ $500-ად ვერ იშოვით ტურ აგენტთან, ბლოგერთან. ისინი ცოტა ბჭყალებში ვიტყვი, მოგიხევენ 1300 ევროს ერთ კაცზე და ჩვენთან ასეთი რაღაცები არ არის. ეს პირდაპირ გემის კომპანიებისგან ვიძენთ და აი დეტალები თუ დაგჭირდებათ, არა ნათია NL-ს მისწერეთ და დეტალებში პროფესიონალი არაჩვეულებრივი მოგზაური, ასე რომ ვთქვათ, პარტნიორი გახლავთ, ხო, რომელიც დაწვრილებით დეტალებში აგიხსნით. ნებისმიერ ინფორმაციას მოგაწვით აი ამ კრუიზულ ინდუსტრიაზე და ყველაზე მაგარი ნათია, მე მგონი წაგართვი შენ ეთერი. ხო, ის რომ ძალიან მაგარი თითრა არის, რომ ჩვენ დაგვიმატეს სასტუმროები და კრუიზები, ის ამაპატიეთ რეზორტები, კურორტები, სოფლიო მასშტაბით წარმოგიდგენიათ და ამასაც ჩვენ საბიტუმო ფასად ვიძენთ 25%-იანი ფასდაკლებით. სადაც გინდა მალდივები გინდათ, კანარია გინდათ, სადაც გაგეხარდებათ რასულო და გულო. შეთავაზოთ საქართველოს არის. მინდა, მაგრამ ტიტანიკივით რომ ჩაიძიროს. ეგრეთ თუ შეგეშინდება, თქვენ შეგეშინდეთ და შიშითო, ხო იცი? ხო, მაშინ თვითფრინავშიც მოახალთ ან მატარებელი რამეს არ დაეჯახოს და რაღაცა და რამე ისეთი ჩეპი არ მოხდეს ჯვარის წერია ყოველას. მაშინ არსად არ უნდა იყოთ, იყავით საქართველოში და მოწახვალთ. ჩვენ აი ესე მოგზაუროთ, შემოვიარეთ ქვეყანა, წავიდეთ ერთად ვიაროთ, ქვეყანა შემოვიაროთ. არა, ამ გემებს ძალიან მაღალი დონის დაცვის სისტემები აქვს, ასე რომ მაქსიმალურად არის უსაფრთხოება აყვანილი, ძალიან ძალიან მაღალი. საერთოდ არ ირყევა, აი საერთოდ არ იცნობა მოგზაურო, აი მოძრაობა საერთოდ არ იცნობა. ისა მე ესეთი აკრობატული შოუები მიდგმევა სასწაული რომ იგი გემი რო იყეოდეს იმ მილიმეტრებში აცდებიან და ყველა კისერს მოინტროს ხანსია. ანუ უბრალოდ თან მიცუმეტეს ხა ტიტანიკს რო ადარებენ, ხო? რომელი დადის 100 წლის წინანდელი მანქანით, მითხარით ერთი ყველა უახლეს მანქანას ყიდულობს, რაც უფრო 5-10 წლით უკვე ძველია, ხო? საკრუიზო ლაინერები ყოველდღე ახალ-ახალი გამოდის. მსოფლიო ვითარდება, ტექნოლოგიები ვითარდება. და ვისაც გაქვთ გაგებული UNESCO-ზე, ვინც იცის რას წარმოადგენს UNESCO, 20 წლიანი კვლევების შედეგად დაიდო შედეგები, რომ საკრუიზო დასვენება ყველაზე უსაფრთხოა ვიდრე თვითფრინავები, ვიდრე მატარებლები, ვიდრე მანქანები. აი ნახე წყალი საერთოდ არ იყო, ხო? ეს კალაზონდიაზე ხა ხელი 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 ხელია, ხელი. ხელი ხელია, ხო? შენსაში შეკავდა ხა ხალხი, მაგრამ ანუ ტიტანიკიც იყო 100 წლის წინ, ხო? არავინ არ დადის 100 წლის მანქანებით, ხო ასეა. ასე რომ ცოტა მოეშვით ამ სტერიოტიპების რაღაცა ერთი და იგივე გამეორებას, რომ აი ტიტანიკი და აი ტიტანიკი, აი არავინ არ დადის ფორდის პირველი გამოგონებული მანქანით, ხო? ან ცხენებით შემოვლი მანქანებით. უკვე ყოველს თანამედროვე რამის თვით მანქანებმა იფრინო, ხო? და საკრუიზო ლაინერი ყველაზე უსაფრთხოა, ყველაზე დაცული. რა თქმა უნდა.
რა თქმა უნდა, სერვისია ძალიან მაღალი, მოგზაურობ ძალიან იაფად. დასაქმებად შეიძლება აბსოლუტურად ყველაფრის შესაძლებლობას გაძლევს კომპანია. დიდრები ისედაც მოგზაურობენ, მოგზაურობდნენ ადრეც და მომავალშიც ყველას ღერთმა ხელი მისცეს. ეს საშუალო შემოსავლიან ხალხზე აწყობილი ქალბატონი პენსიონერი, თქვენი მონამორჩილი თიაციაური, მოგზაურობ უკვე 4 წელი დაკავა. მოგზაუროს. ხო. და თანვე დაინტერესებულია ონლაინ მუშაობით. წარმოგიდგენია, როგორ ატომაც არა, მარტო იმ ჩვენ პენსიებს ველოდო, როდის მიიღებ და მუშაობ. აი ეს არის, დავიღალეთ მე და ლიკა მუშაობით, გამოიხედე ერთი ლიკა გუნახო, დავიღალეთ იმდენი. მე უფრო მაინტერესებს მაგალითად მოგზაურობა. ჩემთვის უფრო საინტერესოა მოგზაურობა. გააჩნია ვის რა ინტერესი და დასაქმებაში გააჩნია რას გულისხმობ. ჩვენზე დასაქმება ჩვენ კომპანიის თემა საერთოდ არ არის. მე პირადად მოგზაურობით ვარ დაინტერესებული. და ძალიან ძალიან აი ძალიან სასია მომნო სამოგზაურო არის. საიდან ვიქნები აბა გუდამაყრიდან მაშ როგორ? გემებზე არანაირ დასაქმებასთან არ აქვს ამ კომპანიას შეხება. აქ როდ პლატფორმაზე დომაზეა. ხო, ნათიას დედაც აფციაურია, აბა მე სიცხორცეულად აფციაური. ბავშვებო, ხუმრობა იქეთ იყოს, რა თქმა უნდა, პოზიტივი ყოველთვის კარგია, იუმორიც კარგია, მაგრამ ეს არის კლუბი, ამერიკელების კლუბი, საიდანაც შეიძლება როგორც მოგზაურობა, ასევე დასვენება და ასევე ძალიან კარგი შენიერი. მომენატრა რა, ეხა წასული არ გული ამიჩუყეთ ეხლა რა. როდის შავალ თბილისში დედა აფციაური მყავს და ძალიან მიყვარს, რა ვქნა, ყველას გიყვარს ჩვენი გვარი და რა ვქნა, მიყვარს ეს აფციაურები და ხო და შესაძლებლობას გაძლევთ ონლაინ სამუშაოს. ონლაინ, სადაც არ უნდა ცხოვრობდე, ვინც არ გინდა იყო, რომელი ქვეყნიდან ახლა რა პროფესია, თავარია სურვილი, გააქვს სურვილი, რომ ონლაინ მე პირადად ვეძებდი და ამერიკული კომპანია თავიანთ მოდელს გთავაზობენ, გაინტერესებს, შემოდი და ჩვენ დაგეხმარებით. ჩვენს გუნდში შემოდით, რომელიც ქართველები ვართ თავმოყრილი, რომელიც ყველა რაღაც გარკვეული ენები ვიცით და რომელიც ჩვენი ქართველები მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყნებში არიან მიმოფანტული. სხვათაშორის ეს მინდა ესეც იცოდეთ, მსოფლიოდან აი ამ კლუბში 180 ქვეყანაა ჩართული, მათ შორის ჩვენი ძვირფასი ლამაზი საქართველო, ჩვენ ვართ წარმომადგენლები და 1.3 მილიონამდე ავიდა ამ კლუბის წევრები. ამ კლუბი და ზოგი მოგზაურობს, ზოგი ბიზნესით არის დაკავებული, ზოგს 25%-იანი ფასდაკლებით მოგზაურობა აწყობს, ზოგს 50%-იანი ფასდაკლება კმაყოფილდება, ასე უნდა იმას და დამთავრდა. ზოგს ონლაინ მუშაობა, დიახ, დიახ, რა თქმა უნდა, აი ამას ვიტყვი, ხატია ონლაინ სამუშაო, რომელიც კომპანიის ხარჯზე მოგზაურობს, პიარს უკეთებს, ინფორმაციას აძლევს, ოღონდ ტურებს ჩვენ არ ყიდით. ტურები ისეთ თავისით იყიდება, იმიტომ რომ ბუკინგში დევს ჩვენს კლუბში. თვითონ ხო ყველა ვყიდულობთ, არავინ არ გჭირდება შუამავალი აქეთ იქე და ზედმეტი პულის ხარჯვა. და ამ დროს ჩვენ, მე აი ახლა ლაივში გამოვედი, აგერ თქვენ გაგიცანით, აგერ კიდევ შვიდს ხედავ მე თუ რამდენია, თუ 88, რომელიც ვისაც აინტერესებს, ის აი დაეკონტაქტეთ ნათიას და აგიხსნით ყველაფერს. სხვათა შორის მეც ამ კლუბის წევრი გავხდი, ნათიას და კიდევ ერთი ჩვენ ამ კლუბის პარტნიორის მარიკას ლაივების ნახვის შემდეგ. საერთოდ არ ვიცნობდი მათ, საერთოდ. ხო, ვიცნობდი? არ ვიცნობდით ნამდვილად. რამოდენიმე ჯერ მათ ლაივს შევესწარი, ერთხელ გადავედი მათ გვერდებზე. შევათვალიერე, შემოვათვალიერე, მოკლედ ჩემთვის ძალიან საინტერესო, ძალიან სანდო ყველანაირი გაგებით აღმოჩნდა და გამოდგა და მაისის ბოლოს გამიხდება, მე პირადად ახალი წევრი ვარ ამ პლატფორმის, მაისის ბოლოს გამიხდება 1 წელი. მანამდე შეძლებდი წავსოს, როგორ ყოფილიყო COVID შეზღუდვები და რეგულაციები, როგორც იცით, იტალიას საერთოდ ხალ ბოლო პერიოდში გაიქცა ტურისტებისთვის. გემს კიდევ გაათმაგებული, რა თქმა უნდა, შეზღუდვა და კონტროლი აქვს ყველანაირი COVID პასპორტების და PCR-ის გარდა და მისი შემოწმების გარდა, გიკეთებენ სწრაფ ტესტ, რომ აგიშვან გემზე, ძალიან მაღალ დონეზე აკონტროლებენ ამ ყველაფერს. და ნუ არ ვიცი, რამდენჯერ უნდა ხოლმე ბოლომდე მომიწევს ალბათ ნათია მარიკა, თქვენთვის ძალიან დიდი მადლობის თქმა იმის გამო,
ქვენთან ერთად წამოვედი, მაგრამ იმის გამო რომ მე შუარა ელემენტარულად ინფორმაცია და საშუალება მომეცით იმისი რომ ამ პლატფორმაზე შემძლებოდა ლიცენზიის შეძენა, ქონოდა წვდომა, დამეგროვებინა თანხა ყოველთვე და ყველანაირი შუამავლების გარეშე საბითუმოფაში პირდაპირ გემებისგან შემძლებოდა ჩემი საკრუიზო მოგზაურობის შეძენა, რაც აბსოლუტური განსხვავებული თანხა არის აბსოლუტურად, ვიდრე ტურისტული მე ტურისტული სააგენტოების მიმართ არანაირ საწინააღმდეგო არ მაქვს, უბრალოდ თვით დაჯავშნის სისტემა არის, ბევრად ნაკლებ ფაში შეგიძლიათ არანაირ რაღაცა საოცარ და კოლოსალურ თანხებზე აქ საუბარი არ არის. ნამდვილად არ მაქვს იმის შემოსავალი და იმის საშუალება, რომ 6-7000 ლარი გადავიხადო ერთ კვირას საკუთრებით. ნამდვილად არ მაქვს. ჩვენი უნდა გამაყიდინოთ ძალიან წერები ახლა მე TikTok-ზე. ფილიში მცხოვრები, ჩვეულებრივ სამსახურში დასაქმებული ადამიანები ვარ და ყოველთვე ნამდვილად მერჩივნა $100 გადამედო შემეტანა ჩემ ანგარიშზე და მომეცა იმის საშუალება რომ შევიძინე ჩემი დაგროვილი თანხით რომელ საკრუიზო პაკეტსაც მოერგო ჩემი დაგროვილი თანხა ის შევიძინე. პირველი კრუიზია ჩემს და MS-ის გემები ძალიან დაბალ ბიუჯეტიანი და ძალიან მაღალი დონის მომსახურებაა. ჩვენ მსმენელს ვუთხარი იმას დოლარს რომ გადაზდე ფრაქტება. რა ხდება იმას დოლარს? ხო, ნუ ამ $100-ის შენ რომ $100 შეგაქვს შენს ანგარიშზე, ესე ვთქვათ, ცოტა უცუდათ ესმით ხოლმე რა, ანუ გიორმაგდება 200 საკრუიზო დოლარად, მაგრამ ცოტა უფრო ისე რომ ახსნა, შენი $100 ტყიდულობ 200 საკრუიზო დოლარს. სამოგზაურო თანხას. და ეს გიგროვდება ყოველთვე. და ბევრად იმაზე დაბალი ფასი გამოდის. ვიდრე გთავაზობენ ტურსააგენტები, მე გადავხედე ტურსააგენტების ფასებს, საკრუიზო მოგზაურობაზე ვსაუბრობ. ძალიან განსხვავდება თანხები, ძალიან. და როდესაც ახლა შენ თვითონ ყიდულობ, ვთქვათ, თუნდაც ამ საკრუიზო მოგზაურობას ასევე შეგიძლია ვთქვათ, შენ თვითონ დაჯავშნო და იყიდო თუნდაც ფრენის ბილეთები და ემატა და ემატა, არაფერი ისეთ საგანგაშო ფასებზე არ არის. არა, ნამდვილად. რა თქმა უნდა, მითხმეტაც ძალიან ფრენები ძალიან იაფია. ძალიან დიდია, მაგრამ ხედი არ ვაჩვენოთ ნათია ჩვენს მაყურებელს. დიდი სიამოვნებით ვაჩვენოთ თუ თქვენ გაქვთ მაგის შესაძლებლობა დაოთარიელებინათ. ეხლავე ჩემო, კარგო, შევაბრუნებ ეკრანს. შევაბრუნებ. ხო და აი მეგონი აქედან ცოტა უფრო ცუდი ხედია. იქიდან ხარჯობია ეს ლაინერების რომ აბა რა, ყველაფერი კარგად ვაჩვენოთ ამ ჩვენ ბავშვებს. ჩვენ ქართველებს, ჩვენ თანამემამულეებს, რომ შენ გავიძახი რა, მეთან ეკრანს უყურებ, თორე სადღაცა სწავოკრავ აქ მეფექსა და აბა ხო, რისი თქმა მინდა, რომ კლუბი არის ასეთი კლუბი, რომელიც ჩვენ ქართველები წარმოადგენთ, სხვებიც არიან, მაგრამ სხვებმა თვითონ თავიანთ თავს მოუარონ უცხოელებმა. საიტი 17 ენაზე ითარგმნება, მალე ჩვენც ამის შრომობთ, რომ საიტი ქართულად გადაითარგმნოს. საქართველოდან 350 კაცი რომ დაფიქსირდება. ოჰოჰოჰო. და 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 და. ხო, ბუფეტში ვარ, ბავშვებო, ბუფეტში. ხო, ბუფეტში. და ისეთ გავიხედოთ. და საიტი, რომელიც კლუბი ასეთი და შეგიძლიათ პირდაპირ ფლობელებისაგან სამოგზაურო ტურების ყიდვა, კრუიზების ასე რომ სხვა და შეხედე რა ლამაზმანებია. ნუ თუ დავიჯერო გულგრინს დასტოებს ნათია, შეხედე და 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 რა სიცოცხლეა. მოდი ზერი თავიდეთ რა, ზერი თავიდეთ. ეს რა უფრო პატარაა, ვიზუალაინერი უფრო ძვირია. ვირგი ვირგი. ეს რიჩარდ ბრენსონის ამარა, იმისი გემი სუწითლებია და თეთრი, რატოა ვერ გავიგე? ეს არ არის ვირჯინის, ეს ვიკინგია. ხო, აი ეს არის საიკიდებო ისარე. ხო, კოსტა, კოსტა, კოსტას აქედან ვერ გავალთ ისა. აი არის გასასვლელი კარი ხარ. ერთი წუთით აქედან ვერ გავალთ გვა. აბა. ხო, აი ზევით მყავს. ხო, ხო, აი აი აი. ჩვენი საყვარელი კოსტა. იცანი ნათია, ჩას რა ლამაზია. კი, კი, თა რამდენი გემი დგას?
როგორ არ გადმოვდივართ ხმელეთზე, რას ამბობთ, ეხლა ხმელეთზე ვიყავით ჩივიტავეკიაში და დაუბრუნდით ვისადილეთ და ეხლა ეგ კარგ მოძალებულ ენერგიაზე ვართ და აი ამიტომ ასე ყოჩაღად გიზიარებთ, აი ამ ხო წავიდეთ მე და აი გაჩვენოთ ხო. ბავშვებო, ქართველებო, სუ კარგი გაგვეგო საქართველოზე, შვიდობა გვინდა. საიდან გავდივართ? მეტი ქართველები, რას ლაპარაკო, გაიჩვენე, ნიკო პირველად არის. ეს ხო, ასეთები კიდე გვყავს გემზე, სამნი არიან. ზოგი ისვენებს. მოდი მე-15-ზე რომ ვსულიყავით ლიფტით. არა. მოკლედ მთელი კუთხე კუნჭულის უზეპირად იცის. აი ამ უკვე ზეპირად ვიცი. კი. 7 დღეში თუ 8 დღეში. აი მთელი თავიდან დავიტარგე. პირველ 2 დღე თავი დაკარგული. ერთი დავიმახსოვრე, თქვენი რჩევა გავთვალისწინე და დავიმახსოვრე, რომ ლიფტიდან, აი ეს ბარათი ხომ მომწეს ჩემი ოთახის ნომრი და ლიფტიდან რომელ ხარში გავსულიყავი, მე როის არჩევზე. მე უკვე დღეს უკვე აი თავი გონ ყველაფერი ვიცი. აი ასე ხდება, ყველაფერი ვიცით, ვიზე დანაკლებები ვარ. ხო. აი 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 ნიღაბი, ჩვენ ნიღაბი სადარი. კემრიელობები. თიული რა ხარ, აშე შემოგველე. რა თმაგრები ვართ, თიულები ვართ. მაშინ ერთი წუთი მოდი უცბად ესეც ვაჩვენოთ, აჩვენე მიდი აჩვენე. ერთი წუთით ეხლა ბუფეტს შეგათვალიერებინებთ უცბად რა, დონის საკვებზე აქ საუბარი. ბევრი არაჩვენო, ბევრი არაჩვენო, თვალი არის ეს არის. მე რა ვარ იმ. აქეთკენ აი ჩემი სამ, არ ვიცი რა. აქეთკენ რა წონი თურა ჩამოვიდი აქ და მე არ ვიცი. ნიკა ცოტა დიდი ხანი გაჩერდა. აქეთ არაჩვენო. ჩვენზე ვარ, სად უყარ შეგვიდი. აი წავედით. წავედით. აი ბავშვები, ის ყველაზე ყველაზე საყვარელი. საქმეა. ეხლავე, ეხლავე გავალს ვარემ და 4 საათი. აბა. ეს გაკური გამშენი, გაკური. ვაი, მარა მეც გავიდეთ, ხო? ვაი, ცე მეც ეხლავე. ბრეკაუტ, მაგალე. ო, სორი. No problem. Hello. ეხლავე, აი გავცუქცუქდით აგე. აი ესეთი ბარები არის აქ. აა, ნაი ნაი კოფტები, ნაპინები, ნაპინები გიყვარს. ძალიან. ეხლა ცოტა ხანი ცივა დღეს და შესაბამისად ღია აუზები არ გამოგვიყენებია, თორემ დაყუზი კი. ნათია, აი აი გადაუღია თავას სურათი ჩემი რეკომენდაცია. შახრაზა და ხოგინახია. ზღაპარილა იმის მო რა ქვია საუდავსკი არავია თუ რაღაცა. წამოწამოდებით. ზევით ავიდეთ. ზევით არის ძალიან მაგარი ხედი. ერთ წუთი. აი ეს მინდოდა რომ გენახათ. აი ეს არის საოცრე. აი და სამი ადამიანი ვარ, მაგრამ ტელეფონი არ ამა, ხო? ეხა გავაგონი გემით. სარა ლამაზად არის. ძალიან ლამაზია. პირველი შოკი მქონდა, რომ ჩავიდა გენუადან, ხო? გავიდა ჩვენი გემი. და რომ შევიდა მეორე დილას მარსელში. და ნუ აი როგორც კი გამოვედი ოთახიდან, ხედავ ორ უზარმაზარა ესეთ გემს. მარსელშიც ნუ აი მე დამცინიან, მაგრამ კრუიზების ცვენაა, თქო ესე ვიძახი რა, მართლა მართლა კრუიზების ცვენა და აი აქაც იგივე სიტუაცია დამხდა. ძალიან ბევრი გემი. კი, ერთ-ერთი ყველაზე დიდი საპორტო ქალაქი. ნათია, რა არის? კარგი, იცი რომ ჩვენ რომ ვამბობთ, რომ იაპია, მართლა იაპია, რომ გადიხარ, ახლა მეკითხებოდნენ ქალაქშიო გასვლაზე, ხო? რომ გადიხარ, ავტობუსები გელოდება. ფასიანიც არის, უფასოც არის და რაღაც ფასი გადავიღადო, უფასოს გავყვები, ხო სწორია? და მიდიყავს ცენტრში ქალაქის, ჩამოქსავს და ის ყოველ 20 წუთში ერთხელ მიდის, მოდის.
ეხა რომ დავბრუნდით ცენტრში მივიარ მოვიარეთ ჩივიტავეკიაში და დგას 1 2 3 ავტობუსი ემისი ვეკითხების სპლენდიდა ნო ის არა ქვია მას კოსტა კიდევ სხვა რაღაცა ყველა თავისი ავტობუსები მაქვს გამიგე გაჩვენები რომ ძალიან მაგარ სერვის გთავაზობენ რა ფურსაც აკეთებენ მესმის რომ ფასიანი ტურებიც არის აი აქ დაგათვალიერებინებენ ქვეყნე ქალაქებს მაგრამ უფასოც არის მე იქნებ არ მინდა ნანახი მაქვს თქვათ იქ აქეთ იქეთ სიარული ხო არ მინდა მე ყედა დღეს პირველად ჩავედი დანარჩენი მე გემზე ვიყავი ხო და შვიძე ალამაზი ხედია იქით ხო ხო და ისა ილის თქმა მინდა რომ თუ ვინმეს გაინტერესებთ თუ ვინმეს გწადიათ იმოგზაუროთ საბითმოფაში ასაბითმოფასზე ნაკლებად 25% ფასდაკლებით 50%-იანი ფასდაკლებით ან უფასოდ ონლაინ მუშაობა აი ნათიას დაეკონტაქტე შესაძლებელია რეალურია და შესაძლებელია ხო ასეა ხო ხო ასე რომ გონი კი არა ისეთ მაშინ ძვირი უნდა გადაიხადო ტურაგენტთან და ვისაც ფული გაქვთ ალბათ რა თქმა უნდა ტურაგენტთან ის 1 და 2 შემოგთავაზებ და ჩვენ 300-ზე მეტი გემი გვყავს 5000 მიმართულებით და თვითონ თვეში აი და დაგვიგულო ხო 300 ხაზი სადაც შენ გინდა 400 250 კრუიზი მიდის მოდის ჩვენს ბუკინგში თქვენ როგორ გინდათ რა თქმა უნდა ჩვენ ინფორმაცია მოგაწოდეთ და არჩევანი თქვენია ჩემოკარგებო ჩვენ მოგზაურობთ ჩვენი ქართველების გუნდი გუსხებზე კიდევ ვიმეორებ სხვა ეროვნების ხალხმა და სხვა ქვეყნების ხალხმა თავიანთავებს თვითონ მოუაროთ ჩვენ მოგზაურობთ ზოგი საბითობო ფაზზე ბევრად ნაკლებად ზოგი უფასოდ აი ნათია მაგალითად საერთოდ არაფერს არ იხდის ერთ ფეთსაც არ იხდის და ხო, ნუ თქვა რა თქმა უნდა, უკვე 2 წელია კომპანიის ხარჯზე, ხო, კომპანია. ხო, თვითონ უგროვებს, თვითონ, ხო. იმიტომ რომ გაუწია ერთ ხუთ ადამიანს რეკომენდაცია აჩვენე რომ იმ იქნებ იმასაც უნდა მოგზაურობა. კი. გაუწია მოგზაურობა და მithumeta შეღავათიან ფასებში და აძლევს შესაძლებლობას. ხო. თან ის არის ელიკა როგორც თქვა ხო წეღან. თუ ჩვენს მხრიდან ვერ მიიღეთ ინფორმაცია, თქვენ ამაზე ვერ გაიგებთ ვერც ტელევიზიაში, ვერც გაზეთში, რეკლამიდან და ასე შემდეგ. ერთადერთი ჩვენს მხრიდან უნდა მიიღოთ ეს ინფორმაცია და შემდეგ ექნება წვდომა. ჩვენ როდესაც გაგიზიარებთ ინფორმაციას, გაძლევთ წვდომას აი ამ შესაძლებლობაზე. სხვანაირად აქ ვერ მოხვდებით, ხო? აი როგორც მე, როგორც ქალბატონი თეა, როგორც ლიკა, ხო? ეს არის დახურული კლუბია და მოგზაურთა კლუბი და ყოველას გვაქვს ეს პრივილეგია მხოლოდ კლუბის წევრებს, ხო? პრივილეგია რომ დავაგროვოთ, პრივილეგია რომ გვაქვს წვდომა საბითუმო ფასებზე, პრივილეგია რომ ვიმოგზაუროთ და გამოვიმუშაოთ, ხო, გახდე ბლოგერი, ხო, ეს გახადო შენი პროფესია, მოგზაურობა და ამაში კომპანია გიხდის ფულს, ხო, ნებისმიერ ბიზნესს ჭირდება რეკლამა, ნებისმიერ ბიზნესს ჭირდება ადამიანების დაინტერესება, ნებისმიერ არც ერთი ბიზნესი არ ხდება წარმატებული ადამიანური რესურსის გარეშე, ხო, ასეა და ბევრს ეგრევე აქვს ხოლმე რომ აუ სხვები უნდა დავაინტერესო. კი, გინდათ მაღაზია გახსნა, გინდათ ნებისმიერი ბიზნესი გჭირდება ადამიანები რომ გაყიდო შენი პროდუქტი, ხო ასეა? ნებისმიერ საქმეში ადამიანები თუ არ ყავს მყიდველები, მომხმარებელი, შენი ბიზნესი არაფრად არ ვარდა, ხო? აქ არის იგივე ჩვენთანაც, უბრალოდ ჩვენ არ გჭირდება ოფისები, ჩვენ აი ეს მოგზაურობ ინტერნეტის ტელეფონის მეშვეობით და ის როგორი მოდით აი როგორი მიხედვით გადავალ. მე ხუთ წელი რესტორანში მივდივარ, რომელსაც მეგიუს ფასები არაწერია. ხო და ის კამერა რო ისა და უკაცრავად არ მიმიტრიალებია. აა ის გამოსდა სალამაზი ლიფტებია და მე შეუძლია საიტზე შევიდე MS Trendy-დას ოფიციალურ საიტზე და რამდენად რეალობა არის შეადარო ხო
ეხლანი ხო ძალიან დიდი ბატონობა YouTube-ზე. ჩვენ ახლა ვართ სპლენდიდაზე, სად მიდიხართ? შემოვიარეთ ქალაქები, საფრანგეთი, იტალია და ბრუნდებით გენოაში. გენოვიდან მილანში, მილანიდან გადმოვფრინდებით საქართველოში. მეგონი მიგვიწევა. მე ყოველ სართულზე გაჩერდა. დავიტანე. ახა იცი არა დღეს ბოლო დღე გაქვს. ხო. მოიცადე პასა. მინდა რომ დავანახო, აი სიბჟღიალე, აი რაც არის და ძალიან ლამაზი ცენტრი აქვს. სვაროვსკის ქვებით მოჭედილი ქვები, ემესის ყველა გემებს თითქმის. რომელსაც უზე ვართ? მე7. არ მინდა, მე6-ზე მინდა ჩვენ. Ну, არ ვიცი, ძალიან ძალიან ლამაზია მართლა და აბსოლუტურად ადეკვატური ფასები შეგიძლიათ ესეთ სიამოვნება მიიღოთ. მე მგონი მე ვწერ და დავაუშვა ჩვენ ჩვენი გასვლა. ხო, ხო, ხო. და არ ჩირდება თითმელის გაყიდვა. მაგრამ ორმაგი ნაყინი უნდა მიმირთვა ახლა მე ორმაგი. აა ჩემ სახელზეც მიერთით დაამატეთ. აი ახლა ასე ვიკაზა. ყოველ საღამოს დაჯავშილი გვაქვს 7 საათზე რესტორანი, ანუ ბუფეტში აღარ ვახშმო. ახლა რაღაცას დამასხავენ ხელზე მეერთხელ შემოყოლე შესვლაზე. სალ. აჰა. ძალიან კარგი. აი ეს ხვდებიან. მოკლედ. ბიკა. Hello, hello, hello. ბიკა, ჩვენ რო ვიყავით საფხულში, ჩვენ სიცხესაც გვიზომავდნენ ყოველ შესვლაზე. ყოველ დილით ვიზომავდით სიცხეს. ასე რომ მე გაღარგა უკვე. აი ეს ძალიან გაბრაზული. ეს საპატიო ჩემლოც არის, ახლა ეხა ჩვენ მიდივართ ჩვენს მაგიდასთან, რომელიც გვაქვს დაჯავშნილი და ყოველ საღამოს 7 საათზე ვართ ხოლმე აქ. და ვახშმობ. ყოველ საღამოს და საღამოს დაისამჭი არიან გამოწვილი ლამაზა დღეს ბოლო საღამოა თან. გამოწვა დაჯექი ჩვენ. აჰა. მოდი აბა დაჯექით ახლა თქვენ და მოიწელეთ კამერა თუ არა. ერთი წუთი. აჰა, ნათია, მაგარია, ფასები არ აქვს. ხო, ახლა მენიუს მოგვიტანენ და გაჩვენებთ. შევკეთოთ, რაც გინდა და რამდენიც გინდათ მენიუს განახეთ, გაჩვენეთ. ბაჩო, ვაჩვენოთ, ვაჩვენოთ. გამინდა. ეს სად არის? ეს სად არის? აჰა, ესეც აქ არის. ეს აქ არის, ეს იქ არის. არ მოსულან ჩვენი ჯგუფის ხალხი. მოკლედ. აბა თუ უყვარს ჩვენებს მარის და თავის მეუღლესე დასვენება წამოწოლა. მოდი ცოტა შევათვალიერებინოთ, ხო? აი როგორი საზოგადოება არის აქ ძირითადად? აჰა. თან მაგარია. თან ყველა მთელი მამოგზაურობის გამალობაში ერთი მოვიდა ჩვენი ოფისიდან. Hello, hello. Okay, okay. ეხლა ჩვენ შეყვეთა მე და ქალბატონი ციასი, რა თქმა უნდა, სულ თევზები და ზღვის პროდუქტები ამ რესტორანში. ნათია, ეხლა გაგაჩინებ რა ვქნა იუმორი. რა ვქნა იუმორი მიყვარს ეხლა და ხო, გაიგეთ, ინგლისური მე არ ვიცი და ახლა სხვა ენა ფიშფიშს გავიძახე სულ, იმიტომ რომ თევზი მინდა. ასეთ სერვის ვერ ვნახავ. არანაირი ფასები აქ არ არის მითითებული. აი შეთე. აი ფასები არის მითითებული. მხოლოდ და მხოლოდ საას მელზე. ისიც ვისაც აი მაგალითად აი აგერ, აი რო დაინახოთ ნათლად. მხოლოდ მათთვის, ვისაც არ აქვს შეძენილი, მათ სასმელის პაკეტი და აქ უნდა აღება რაღაცა ერთი ბაკალი ღვინის, ხო? ხო, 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 აი. ნათია, აი შეხედე, ნაყინი და შორი მოიც, აი ასე, აი. ფასები არაწერია. აჰა. აი ნაყინია, ნაყინია ის მინდა მე. ახახ. აუცილებლა ჩემს მაგირადაც. მოკლედ. Hello. No, break now, thank you. არა, პური ჩვენ არ გვინდა, არა ბატონო. უკვე ზეპირად იციან, ვირას მივირთვევთ არ. ზეპირად. მაგიტომა. ის სერია, წესი, ხაცები სერია, ნათი გაეცე პასუხი გეკითხება.
Нино Таборидзе. Турების წერიაო, ის აფასები აინტერესებს. ნათიას მისწერეთ და გამოგიგზავნით. მე ვერ ხედავ თქვენს კომენტარებს, მე ვერ ხედავ თქვენ ვინ წერთ, თქვენს გვერდზე მხოლოდ ჩემსაც ხედავ. ტურები არის ან გაიარეთ უფასო რეგისტრაცია. შეგიძლიათ გაიაროთ საიტზე, ჩვენი კლუბის საიტზე და დაათვალიეროთ ყოველგვარი ვალდებულების გარეშე, შეგიძლიათ დაათვალიეროთ ჩვენი booking-ის ფასები. ფასები ორ ადამიანზეა მითითებული და თქვენ თვითონვე ნახავთ რამდენად შეღავათიანია, ხო? ანუ ერთ-ერთი იგივე ფასებია, რაც თვითონ საკრუიზო კომპანიების თავაზობენ პირდაპირ მომხმარებელს. ვინც არის ის თვითონ საკრუიზო კომპანიები თავის საიტზე ყიდიან კრუიზების მხოლოდ 10%, დანარჩენი იყიდება ტურაგენტების მეშვეობით. ტურაგენტების მეშვეობით კი თქვენ შეიძლებათ 2-3ჯერ ზვირათ. და ამიტომ ჩვენ კლუბის წევრებს გვაქვს აი ეს პრივილეგია, რომ ჩვენ გვაქვს წდომა პირდაპირ საბითუმო ფასებზე, თვითღირებულებაზე, ან კრუიზების და არ გვაქვს მხოლოდ ერთ საკრუიზო კომპანიაზე, ერთ საკრუიზო ლაინერზე, გვაქვს 16 საკრუიზო კომპანიაზე წდომა. ეს კომპანიები თვითონვე არიან ინტეგრირებული ჩვენს booking-ზე და თვითონვე ავსებენ ჩვენს ბაზას ყოველდღიურად, ივსება და ემატება ახალი მიმართულებები. ყოველდღიურად შეგიძლიათ თქვენ დაათვალიეროთ, ნახოთ ახალი მიმართულებები, ამოიჩიოთ თქვენი სურვილი სამე, რა ფასიანი გინდათ და დაჯავშნოთ როცა გინდათ და სადაც გინდათ რამდენ დღეში. ფატურები არის 100%-ზე. და თქვენ თვითონ ისწრებთ რამდენ დღიანი ყვიზებით საშუალოდ არის ასე 2-3 დღიანები. გამოგიგზავნით ფულს და გაიარეთ უფასო რეგისტრაცია. თქვენ თვითონ ნახავთ ხო ყველა ინფორმაციას, ნახავთ აბსოლუტურად კლუბის შესახებ საიტზე. რეგისტრაციის შედეგად შეგიძლიათ თქვენ თვითონ დაათვალიეროთ ფასი მიმართულებები. Thank you. დაგემშვიდობებით ქალბატონია, თქვენ მიირთვით გემრიელად და ბედნიერ გზარობას გისურვებთ ბოლო დღეა. ხვალ შეხვდებით გენუაში და შემდეგ უკვე გავაგზავნებთ ჩვენს მუშაობას ესე ონლაინ თქვენ საქართველოში დაბრუნდებით და მე აქედან. ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის. კარგად იყავი. კარგად ლიკო, გემრიელად მირთვით. ნათი, აქედან რომ ჩამოვალ თბილისში, საქართველოში პირველი ხო კრუიზი უნდა დავიწყო ისევე ზებნა კრუიზის ჯავშნების და მეორე აუცილებლად უნდა სადო ეხლა უკვე სასტუმროები, რაც არის 1 აპრილიდან ჩვენს პლატფორმაზე განთავსებული. კი, სასტუმროთა ჩვენ პლატფორმაზე. კაცო, მე რა უნდა გითხრა, ნათია იცი, ფასები რო არა წერია. გაგეცინება, მაგრამ რაღაცნაირად მოვიქეცი რა. ორი ნაკინი შეუკეთე ერთ პერსონაჟზე, ესე იგი ჩემზე. სხვადასხვა. ძალიან კარგი. მე საჩემზე იყოს. არა. აი, ჩეთი. კარგი, გამადლებით და შევხმიანდებით კიდე ჩვენ ცალკე. გემრიელად მიირთვით ნახვამდის. დიდი მადლობა კიდე ერთხელ ჩართვისთვის. კარგად. კარგად.